მოგესალმებით ჩემო ლამაზებო და ჩემო ძვირფასებო. მოდით ვნახოთ ახლა კვირის ენერგია, რა იქნება თქვენი კვირის ენერგია და რას უნდა მიაქციოთ ყურადღება. ასევე შეგახსენებთ, რომ არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა, მოწონება, კომენტარის დატოვება, რათა მოხდეს ენერგიული ბალანსის მიმოცვლა. ჩემო ძვირფასებო, როდესაც რაღაც ინფორმაციას იღებთ, იქ აუცილებელია, რომ იყოს ენერგიების მიმოცვლა, რადგან ეს ინფორმაცია მიიღოთ და რეზონირდეს თქვენზე. ასე რომ თუ რაღაცას ბიძენთ, აუცილებელია იმაში გადავიხადოთ საფასური. ასევეა ინფორმაციის მიღება საფასურის გარეშე, აქ არ არის თანხაზე საუბარი, აქ არის უბრალოდ მოწონებაზე, კომენტარის დატოვებაზე, რადგან მოხდეს ენერგიების მიმოცვლა. მაშ ასე ჩემო ძვირფასებო, გავაკეთებ ორ ვარიანტად და ვნახოთ თქვენი კვირის ენერგიები. დავიწყოთ კვირის ენერგია. ვარიანტი პირველი. რა იქნება თქვენი კვირის ენერგია? ვარიანტი მეორე. რა იქნება თქვენი კვირის ენერგია? ასე დაფიქრდით, აირჩიეთ ვარიანტი, კონცენტრირდით თქვენს ვარიანტზე და ვიწყებთ პირველი ვარიანტით. პირველი ვარიანტი, მინდა ვთქვა, რომ აქ არის ეს შეეხება ურთიერთობას, რადგან ჩვენ აქ მოგვივიდათ ასები, ემოციები და აქ არის ურთიერთობა, რომელიც არის ახლა დაპაუზებული, შეჩერებული. არ ვიძახი, რომ არის დამთავრებული. აქ დროებით პაუზა ურთიერთობაში და არის ხართ ენერგიებში, სადაც გაქვთ ნოსტალგია, წარსულის მოგონებები და იმ მდგომარეობის მოგონებები, სადაც იყავით კარგად და კარგად გრძნობდით თავს. და კვირის ენერგიები, იცით, თქვენ იქნებით რაღაცა ძალიან გულდაწყვეტილი, ემოციურად ისეთ მდგომარეობაში, რომ თითქოს აღარ გინდათ და აღარც გაქვთ იმედი ამ ურთიერთობაში თუ გამოვა რაღაც. იმდენად ხართ უკვე გულგატეხილი, ვეღარ ხედავთ შესაძლებლობებს ამ ურთიერთობის აღდგენის და გაგრძელების. ძალიან გამოვალ მდგომარეობაში ხართ არჩევანის მდგომარეობაში, არ იცით როგორ იმოქმედოთ და რა გადაწყვეტილება მიიღოთ ამ მდგომარეობაში. აქ შეიძლება იყოს ასე ვთქვათ, ურთიერთობაში არჩევანი ორ ადამიანს შორის, შეიძლება ურთიერთობაში თქვენ ან თქვენს პარტნიორს უჭირს არჩევნის მიღება, რადგან არის ორ ადამიანის შორის, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში შეიძლება იყოს მესამე პირი და სადაც არის გამოუვალი მდგომარეობა და გადაწყვეტილების მიღება გიჭირთ. მაგრამ
რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? ყურადღება უნდა მიაქციოთ იმას, რომ იქნებით ასეთ მდგომარეობაში, ასეთი გაბრაზებული, გაბუტული, გულდაწყვეტილი, რადგან თქვენ ეს მდგომარეობა ვერ ამ მდგომარეობაში ყოფნით, ვერ ხედავთ იმ შესაძლებლობებს, რაც შეიძლება დაგეხმაროთ ამ ურთიერთობის აღდგენაში და აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება, რომ ურთიერთობაში იქნებით ასეთ გაბუტულ პოზიციაში, ასეთი გაჩუმებული, მოხდეს გულწრფელი საუბრები და რეალობის ნათლად დანახვა. შიაკავებთ თქვენს ემოციებს ურთიერთობაში, რასაც გრძნობთ, აუცილებელია, რომ მოხდეს თქვენი გულწრფელი საუბრები და მდგომარეობის ნათლად დანახვა. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, გაითვალისწინეთ თქვენი ენერგიები იქნება ძალიან გულდაწყვეტილი, გაბრაზებული, არ გინდათ ამ მდგომარეობაში უკვე რამის დანახვა, მაგრამ მიაქციეთ ყურადღება აუცილებლად, რომ გამოხვიდეთ ამ მდგომარეობიდან, რადგან ყოველთვის არსებობს გამოსავალი, რასაც თქვენ ვერ ხედავთ, რადგან ხართ ასეთი გაბრაზებული და არ გსურთ ამ გამოსავლის დანახვა და რასაც იძახის მილების ორიანი მიიღეთ გადაწყვეტილება და მოახდინეთ გულწრფელი საუბრები და დაინახეთ რეალობა. ასე რომ, პირველი ვარიანტი გემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს. ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტში აქ ხდება რაღაც იცით როგორ შინაგან მდგომარეობაში, სადაც გქონდათ დაბრკოლება, გაჩერება, ემოციური კრიზისი, ვერ გრძნობდით თავს კარგად, მინდა გითხრათ, რომ ამ კვირაში იწყება თქვენი ამ მდგომარეობიდან გამოსვლა და უკვე დაინახავთ ნათელ და სწორ გზას. და მინდა ასე ვთქვათ, რომ აი ამ კრიზისური მდგომარეობიდან იწყება თქვენი გამოსვლა, განკურნება და ნათელი გზის დანახვა. აქვე თქვენ ხდებით, თქვენი ენერგიები უფრო იქნება მიმართული განვითარებისკენ, რაღაც ახალი შესწავლისკენ, ახალის განვითარებისკენ და ახალი ხედვა, ახალი იდეები და უფრო მიმართული იქნებით ამ კვირაში განვითარდეთ და დაიწყოთ ახალი შესაძლებლობები თქვენს ცხოვრებაში და აქ არის ბედის ბორბალი და ნახეთ, ბედის ბორბალი გვასწავლის თუ როგორ მოვიქცეთ სამყაროში, როცა ბედი
მიგვიღებს ახალ ეტაპზე ცვლილებების ბუნებრივი რიტმით. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, ნახეთ მეორე ვარიანტი. თქვენს ცხოვრებაში იყო რაღაც ნგრევა, უცაბედი, მდგომარეობა, რაღაც დასრულდა თქვენს ცხოვრებაში და თქვენ ამ მდგომარეობის შემდეგ დაინახეთ ნათელი და მოხდა თქვენი განკურნება იმ მდგომარეობამ, სადაც მოხდა დასასრული, დაგანახვათ ნათელი და მოხდა თქვენი განკურნება, სადაც თქვენ ამ კვირაში მიიღებთ იქნებით უფრო მიმართული განვითარებისკენ, რაღაც ახალი შესწავლისკენ, სიახლისკენ და თქვენს ცხოვრებაში ახალ დასაწყისისთვის. ნახეთ, რასაც გიდასტურებს ბედის ბორბალი, ასევე თქვენს ცხოვრებაში იწყება ახალი ფაზები, ახალი ცვლილებები. თქვენი ცხოვრება განვითარდება დაჩქარებული რიტმით. ასე რომ, მეორე ვარიანტი, თქვენ იქნებით ძალიან კარგ ენერგიებში, კონცენტრირდით ახალი საქმის დაწყებით, ახალი ცოდნის მიღებით და ყველაფერი იმ ახლით, რაც მოახდენს თქვენი ბედის ცვლილებას დაჩქარებული რიტმით. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, გემშვიდობებით, გისურვებთ ბედნიერ, წარმატებულ და ნაყოფიერ კვირას.